ვიდეო ედიტინგი, ანუ მონტაჟი, ანუ ვიდეო ედიტორი. ეს არის უკვე მეექვსე პროფესია, რაც YouTuber-ს სჭირდება და კიდევ 32 უნდა ვთქვათ ასეთი რამე. YouTuber-ული ედიტი არის საერთოდ სხვა ფენომენი, რომელიც არ გავს არაფერს, არც ფილმებს, არც ტელევიზიას, არც რეკლამებს, არაფერს. კარგი ედიტორები YouTube-ზე არიან ის ადამიანები, ვინც უბრალოდ YouTube-ს კარგად იცნობს და ბევრ ვიდეოებს უყურებს. და კარგია და სასურველია თუ სხვა სფეროში მუშაობის გამოცდილება არ აქვს. როგორ შევაფასებდი ჩემ არხს ედიტის კუთხით? ჩემს არხზე ითვლებოდა, რომ ყველაზე მაგარი ედიტი მე მაქვს ქართულ YouTube-ზე, ოღონდ ადრე ძალიან, ჯერ კიდე მაშინ ყველა სტატიკური კადრით რო იღებდა. თუმცა შემდეგ დონე ძალიან აიწია და ჩემი არხის ედიტის განვითარების დონე ამ ტემპს ვერ მიყვა. ახლა სხვა ბევრი YouTuber-ს აქვს ჩემზე მაგარი ედიტი. მეც ვიცი, როგორ უნდა იყოს ვიდეო დაედიტებული იდეალურად და ჩემ არხზე ეგეთი ვიდეოები არის საკმარისად ბევრი, თუმცა რომ თქვა, რომ ჩემი ყოველი ვიდეო რაღაცა ედიტის დონეს დევს, ეგრე არ არის. იმიტომ რომ ხან ვიდეოს დადება მეჩქარება, რაღაც სპონსორების, შეიძლება სპონსორის გამო, შეიძლება ისე მე თვითონ რაღაცა თემიდან გამომდინარე და მოკლედ ჩემს არხზე კარგი ედიტი მაშინ არის, როცა მე მაქვს იმის საშუალება, რომ ედიტით გავერთო და არსად არ მაგვიანდება. ეგეთი ვიდეოები ძალიან კარგად არის დაედიტებული და ჩემს არხზე რა ვიდეოებიც გიყვართ, უმეტესობა მათგანი ეგრე არის გაკეთებული. მაგრამ ახლა ქართულ YouTube-ზე რა დონეც არის, ჩემს ედიტ სტოპს ვერ დაუწერდი. მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი ვიცი, როგორ უნდა იყოს, იდეალურ ვერსიაში უბრალოდ ხანდახან რაღაცეების გამო თლად ეგრე იდეალურად ვერ ვაკეთებთ. ცოტა მეტი დრო რომ დავახარჯო, იქნებოდა იდეალური, მაგრამ ახლა დავწეროთ საკუთარ თავს საკმარისი.